ორ კლავიშა რევერსული ჩამრთვილი სქემის აწყობა მარტივი მეთოდით. ავიღოთ ორი ნათურა. ვიმეორებთ რომ ეს არის ვარვარა ნათურები ელექტრულ სქემაზე, ისევ რევერსულის აღნიშვნა. უკვე ორიანი რევერსი და ორიან რევერსის ნიშანი არის ეს მეორე ხაზი. ასევე რევერსი აღინიშნება ისრით, რაც ნიშნავს რევერსულ მოძრაობას და რევერსულ მოქმედებას. შემომავალი ფაზური და ნეიტრალური დენი შეიძლება ჰქონდეს გამანაწილებელი კოლოფის პრინციპი, ან შეიძლება უკოლოფო სისტემა. გამანაწილებელი კოლოფის პრინციპის დროს ყველაფერი თავს მოიღრის კოლოფში, მაგრამ როდესაც არ გვა გამანაწილებელი კოლოფი, ის სქემა განვიხილოთ და ეს სქემა გამოგადგებათ თუნდაც ამ კოლოფის აწყობისას, იმიტომ რომ გეცოდინებათ რევერსული სქემის აწყობა. ნეიტრალური დენი, ანუ ეგრეთ წოდებული ნოლი, ორივეს პირდაპირ მივაწოდოთ თანაბრად. ნოლი გაშვებულია და უნდა მოვახდინოთ ფაზურ დენზე კონტროლი, მართვა, ასე ვთქვათ, ჩართვა, გამორთვა. ავიღოთ ორიანი რევერსი ორი ცალი ორ განსხვავებულ ადგილას. ისრით მოვნიშნოთ, რომ რევერსია. და ასევე გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, როგორ გამოიყურება მისი დაერთების მხარე უკანა მხარე. ეს არის შემსვლელი ფაზები. აქ იქნება ხაზი და ორი გამსვლელი. L1, L2. აქაც L1, L2. გამსვლელები. როდესაც ჩვენ პირველს მივაწვდით ფაზურ დენს, ანუ ეს შემოდის აი აქ. აქვე შეგვიძლია გადაერთება მეორესაც, რომ ვიცეთ. ჩართვა ფაზური დენის და ხდება ორ-ორი კავშირი. პირველი, მეორე, პირველი, მეორე. ანუ რა მოხდა? პირველი რევერსის RS1, RS1, RS2, RS2. პირველი რევერსის L1 და ერთა მეორე რევერსის L1-დან პირველის L1 და ერთა პირველის L2 L2-დან და პირველის აიაკედან უკვე გავიდა, აიაკედან გავიდა ფაზური დენი და წავიდა ნათურაზე. ანუ უკვე მოხდა პირველი რევერსის ჩართვა. იგივე კომბინაცია მოხდება მეორეს დროსაც და აქედან უკვე გამსვლელიდან, ასე აქ უკვე შემობრუნებულად გავაკეთოთ, აქედან წავა მეორე ნათურაზე. ეს არის ორიანი რევერსის ჩართვა, ჩართვის სქემა. ერთიანი რევერსის იდენტურია, უბრალოდ გვერდიგვერდ არის აწყობილი. შემდგომს უფრო დაწვრილებით შუალედურ რევერსზე ვისაუბრებ და ასევე 4-5 პოზიციაზე სხვადასხვა ადგილებიდან უკვე რევერსული ჩართვები.